puts out. I'm not adjust to which ones smell it, don't care. ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანი ყოველთვის რაღაცას მიაღწევს თავის ცხოვრების მანძილზე, მაგრამ ძალები იღებს სამოქალაქო დიპლომს და აკადემია პირველად საქართველოში დამოუკიდებელი საქართველოს ისტორია შეიქმნა 1919 წელს, ისტორიკოსი დიპლომი და ასევე იღებენ სამხედრო წოდებას, პირველი სამხედრო წოდებას, წოდებას, ლეიტენანტის წოდებას. როგორც აღნიშნე, სწავლის დასრულების შემდეგ ლეიტენანტის წოდებას იღებთ, ყურადღებას ვაქცევთ უცხოელების სწავლას. აქედან 4 წელი კონტრაქტის პირობების თანახმად თქვენ უნდა ისწავლოთ აკადემიაში, ხოლო მომდევნო ექნება განგური ვალდებულებას. თქვენ ხდები კონტრაქტი. რომელიც გადაღებული იქნება, ის უკვე არ უნდა იყოს.